Sota aghamukta da tsamita pikhti. Albat tundebrivi aram pikhreva ara ara tsamitoro zalyan dartsmunebit randomime tsamshi tiro ara ara to imdro tu gava protestet churiknem tamis chartuli da tu pikhzolot imistvis es aghamuktes aga protestet. Mashi vekhti pirlo mashi shaukhada stoshim katitsat nigarida chamketeo eti tsan davitsnevta sagalobebi. Mașin, eu am dat picioarele tu martor, gera, să sapi te prațari, și mi-a pasul, vă și tu ești mișto, la întrebare, voi, eu când am știut pe eu, argumente, ar ce odeva. Dar ți-l sunt, voi și ce ai dat, voi, dar eu pot dat, are rațional, nu ți-l dă. Mă gera, pe eu, de mine, în jurul stres politică și are, gera, să sapi te prațari, și tu ești am emoții, tic, voi, bă, am să ți-l sunt mai nafie, dar motivație. Politicul situației și am zis miza de țară, nu pot să-mi spasă. Arceva mi se chimne loba, se lasă să le dăm ca am avut o altă dată. Am zis că am ce ori ircep, politicul parte, politicul țară, țară în male, și se vor roți masa, am spus că am stat unde șeț o țară în trapă, dar să politicul să încep uce. Că dați pot trebuie să-mi dau datman, să pot să-mi dau țară în trapă, dar mi-au zis că ce ani am avut ce ori. Ძალიან ხშირად, ძალიან სწრაფად წგრდება და უცხოდება იმედები, როდესაც არჩევანს აკეთებს. ამის მიზეზი წლების მანძილზე ვიფიქროთ ქართულ პოლიტიკაში და ეხლაც ეს საშიშროებად გასდა ეს საფრთხე, რომ ადამიანები როდესაც არჩევანს აკეთებენ, ისინი მხოლოდ არჩევნების დღეს არიან ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში. და მათ აღარ აქვთ იმის საშუალება, რომ გააგრძელონ ეს ჩართულობა და თანამონაწილეობა პოლიტიკურ გადაწყვეტებში, პოლიტიკურ ცხოვრებაში. ჩვენ ხშირად გვაქვს ეს paradoxi, așa că tot romada mea e mai interesă regulare în zilele tale politice. Teoria ta mi s-a dus la zare politică regulă, dar mi-a răspuns prima ta rea auto subulilor, eu n-am văzut politica și ce-a putut să vii sistema, a zis că el a salvat, dar ce n-a avut acum de smolul din romine, și-a primit să-l s-a făcut pus, ce n-a zis, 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 mega da zgudeva pe politica și mi-a făcut un spir de gama și rex. Și să fac un gama să aflat, în urmă să știi că trebuie să comentezi. Neți. Catherine, și de așa că avem nevoie de o nevoie de a fi întâlnit cu მოხსენებლებს და შეკითხვებს დავასრულებთ ისე რომ ჩაიწერენ და დაბადებაზე ერთმანეთთან თუ გაქვს მოხსენებლებს კითხვები ესეც საინტერესო იქნება მე მოხსენებ უკაცრავად ერთი წუთი რაღაცა მოხსენებ ერთმანეთთან თუ გაქვთ ისე მაგას და ნო ეხლა დავსვა ჯერ რა ხათმა მოხსენებო არ ერთობიან ადამიანები პოლიტიკაში ზეგი არ ერთობიან, ერთობიან მხოლოდ იმ დროს, როდესაც არჩევნების დღე დგება და მეგონი აქტიურობას იმდენად მაღალი საქართველოში არ არის და ხათუნა ხო არ ფიქრობ, რომ შესაბამისად არ ერთობიან ადამიანები პოლიტიკაში, იმიტომ რომ ნუ პოლიტიკაში მარტო მონაწილეობას ვერ მიიღებ, ანუ ხარი უნდა დაუჭირო რომელიმე პარტიას, ეს პარტიები იმდენად მოწყვეტილები არიან ამ ადამიანების თავად. Საინტერესო საჭიროებო საქმეებს შესაბამისად მათ მოტივაცია არ აქვს რომელიმე პარტიას მხარი დაუჭიროს და აქ მომდინარე ისინი ვერ ერთობიან. მე არ ვფიქრობ, რომ მათ პრობლემა მარტო ადამიანებს შორის არ ერთობა პოლიტიკაში, მე კეთახი პოლიტიკურ პარტიების პრობლემა დღეს არის ის, რომ ისინი არამხოლოდ ხარდამჭერების ან დაინტერესებული ადამიანების ჩართულობას ვერ უზრუნველყოფენ, მათთვის სირთულეა პოლიტიკური თავიანთი წევრების ჩართულობის უზრუნველყოფაც კი. იმიტომ რომ თემები ხშირად ისე ახლოს არ არის ხალხთან, ამაში კეთახმები. ამის პრობლემა არამხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს ჩვენს ქვეყანაში, მე ვფიქრობ, არასამთავრობო ორგანიზაციების პრობლემაც არის ეს, იმიტომ რომ ხშირად არასამთავრობო ორგანიზაციები არაერთიანებენ ბევრ ადამიანს, ვინც დაინტერესებულებს არის. Asta se însăcolează și se organizează. Rândul meu de mine este mier și ele organizația, dar nu tot ce s-a forțeles, mă dă ce vrebi am organizația și vizez ca să organizația și dar are ისევდა ის ისევე მის გამო თემა არ არის ძალიან ახლოს ადამიანებთან შეიძლება. Მე ამას არ მე გეთანხმები იმაში რომ პოლიტიკური პარტიების პრობლემაცა თვითონ ჩვენი
იმის პრობლემაც არის ელემენტარულად, მაგრამ თუ ადამიანებს უჭერთ პოლიტიკაში ჩართვა, გაწოლებების პროცესში ჩართვა, აქტიურობა, თანამონაწილეობა, იმ მიზეზის გამოც, რომ ჩვენთან ეს ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხი ამ წლების მანძილზე და დღესაც არის ერთ-ერთი პრობლემური საკითხი, რის გამოც ადამიანებს არ აქვს შესაძლებლობა იყოს ახლოს თავიანთ ხელისუფლებასთან. იყოს ეს ხელისუფლება მათთან ანგარიშვალდებული შესაბამისად. Tulie zilele de un proces în cercule, tu știi că zilele șor să apare și prima, știi că zilele șor să apare de multe parte, dar și teme vid active robe, dar ca us bolut de rom, pot arce în lepse, nu mă da interesul, nu mă gândesc că să o să nu mă gândesc că te-am. Mulțumesc, ამ დაბადებას პერიოდში შეიძლება რომ მედია სწავაზობს თემებს საზოგადოებას უბრალოდ სახელისუფლო მედია რომელი ასე იყო ჩვენთან საქართველოში და კითხვაზე პარტიები რატო არიან მოწყვეტილნი ადამიანებს ალბათ ასეც უნდა უპასუხოთ იმიტომ რომ მედია ქმნის ასე ვთქვათ პარტიას და ბოლოს და ბოლოს ეს პოლიტიკოსებიც ხელს ჩაიქნევენ ხოლმე შეიძლება დაიწყონ ძალიან აქტიურად ადამიანებთან ურთიერთობა და შემდეგ დაინახონ მათ მოღვაწეობას არც არავინ აშუქებს და საერთოდ არავის არ აინტერესებს. Eu zic că vreau ეს დისკუსიები თავის დროზე მეორე სტონდმა სწორედ იმიტომ დაიწყო რომ პატარა სივრცე მაინც ყოფილიყო იმისათვის რომ ადამიანები ერთმანეთს დალაპარაკებოდნენ იმ თემებზე, რათმებსაც მედია ნაკლებად აშუქებს და მისთვის ნაკლებად საინტერესოა. თუმცა ამას მე მხოლოდ პოლემიკისთვის ვამბობ, ცოტა რომ გამოვცოცხლდეთ, მარტო მედიას ვერ დავაბრალებდი მე ამას და თქვენ წარმოიდგინეთ არც ხელისუფლებას. მე მაინც ვფიქრობ, რომ არ კულტურის პრობლემაც ძალიან მნიშვნელოვანია, ტრადიციის, კულტურის ტრადიციის პრობლემა ზოგადად გარემოს მიმართ დამოკიდებულება, ჩაკეტილობა და გახსნილობის პრობლემა, რომელიც იყო კულტურაში, ქართულ კულტურაში სამწუხაროდ და ძნელად სულ უფრო ძლიერდებოდა საბჭოთა კავშირის და სულ უფრო გაძლიერდა, როდესაც ლიფტი დანაგვიანდება, ეს ნაკლებად აინტერესებს ადამიანს სამაგიეროდ საკუთარ ბინას წმინდავს და ასუფთავებს. გარემოს მიმართ დამოკიდებულება, როგორიც არის დღეს საქართველოში, ეს არ არის მხოლოდ ხელისუფლების ბრალი და ეს არ არის მედიის ბრალი, მე მგონი საზოგადოებამაც თავისი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ამაში. წინააღმდეგ შემთხვევაში მედია გააშუქებს იმას, რასაც მას უკვეთავენ სამწუხაროდ და ამას ძალიან კარგად ხედავთ ბოლო ხანებში. ამიტომ ამას რა თქმა უნდა საპოლემიკოდ ვამბობ, არამგონია რომ მხოლოდ მედია ქმნიდეს ამით, თუმცა ცხადია მოდას, პოლიტიკურ მოდას სწორედ მედია ამკვიდრებს. კარგით, გადავალ მაშინ მე თუ მიპასუხებ. ძალიან სიღრმისეულად ხედავთ, ძალიან დავიკავთ ოკუპაციას მოახდეთ დროისა და ყველაფერზე პასუხიკაცია. Ну, элементарный магазин, я вот как бы, экологиური თვალსაზრისით დაფიქსირდება და ასე შემდეგ. საქართველოს ადამიანებს არასდროს არ გარჩენდნენ განსტა იმისა, რომ რაღაცა მათი, ანუ საჯარო სივრცეც რომ მათი, ეს იქიდან გამომდინარეობს. არასდროს არ აღურჩევიათ არავინ ისეთი, რომელიც მათ ნებასურულს ეკონდება. ხო, ანუ ეს თავისუფალი არჩევანი თითქმის არ ყოფილა, როდესაც ადამიანის ხო გაუჩნდება განსტა, რომ აი მე ამირჩიებ ვიღაცა, რომელიც ამ ტერიტორიას მართავს და შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მე ვუზნობ პასუხისმგებლობას ამ ადგილისთვის. სანამ ეს არ იქნება, ანუ ადამიანის ეს მიკუთვნებულობა, ზუსტად ანუ ვიღაცის არჩევანის თვალსაზრისით არ გაუჩნდება, შესაბამისად, მანამდე ეს ეკოლოგიური ცნობიერება ძანთულად გაჩნდება საზოგადოებაში, ხო? იმიტომ რომ შე რომ ვიღაცას ირჩევ და ეს არის შენი არჩეული და იმას ავარებ შე რომ აკავობას მოუარებს და ის არ უნდა, შესაბამისად, შენც უკვე ეს განცდა აღარ აქვს, იმიტომ რომ შენ ყველა ადგილზე ვერ მიიმე და რაღაცებს ვერ აი. ანუ ჯერ უნდა გაჩნდეს საკუთრების გარდა, ეს არის შენი ადგილი, შენი სახელმწიფო, შენი რეგიონი და ასე შემდეგ და შემდეგ შეიძლება ჩვენ დავამეტყოთ ისე, რომ აი რა თქმა უნდა დაახლოებით. სანამ ეს განცდა იქნება, ანუ ძალიან ძვირი უნდა მეერეთ გავიგოთ. ზოგადად. მადლობთ. კი ბატონო, გადავიდეთ დარბაზზე, წარმოადგენთ თუ შეგეთ თქვენი თავი და მიკროფონი ანუ მიცეთ.
o va cupra când e faptul Americul Universității. Când a mediază și cerita, am activat ca oagri zenebdi, congratulat Itcuada, Aravina, da, Oxi, Mazelom, Oxi, Nebeli, Arisoga, da, Medis, Maxima, Ubi, Havzulova, da, Havzulova, sau Dimis, Pistrom, da, Mofi, de Blaci, Arcios, Nebis, Sori, Tenebis, Arcios, Azugado, Bisprom, Pista, Otes, Maxima, Ubi, Chartulu, Pasa, Azugado, Ebisa, Iapri, Vasove, Maxima, Ubi, Pasa, Partijas, Mise, Sašo, Alevaru, Havistavic, Almadinos, Sori, da, Mediaši, Upro, Objektu, Atnes, Kašu, Kebuli, Atnes, Salis, Movacevova. Medis, Havzulova, Bisa, Bisa, თქვენ ბორდი ახსენეთ და მისი არჩევნის ბორდის თქვა წევრების მიღება არ უნდა და მე მგონი სინაური გამოთქვით რომ გარკვეული საკითხი თქვა პოლიტიკური პარტიის წევრები დაბლოკილი იქნენ ან არ შეიყვანეს თქვა კომისიამ არ შეიყვანა ბორდის თქვა კანდიდატთა სიაში ხომ არ მიგაჩნიათ რომ ეს გამოიწვევდა კიდევ უფრო თქვა რომელი პარტიის თქვა წევრის იქ მოხვედრა გამოწვა კიდევ უფრო მეტ რაღაც პოლარიზებას და კიდევ უფრო მეტ დისკუსიას საზოგადოებაში და თუ არის საერთოდ მართლობი რომ ჟურნალისტი რომელიც უნდა იყოს დამოუკიდებელი და ნაკლებად პოლიტიზებული არ ნიშნავს რომ მას თაკუთარი აზრი არ აქვს საკუთარ რაღაც სიმპათიები არ გააჩნია რომელიმე იდეოლოგიის მიმართ ხო მაგრამ უკვე რომელიმე პარტიის წევრობა არის ესეთი ანგაჟირებულობა რომ როცა უნდოდეს მას მაინც შეიძლება რაღაცა მერე დაადანაშაულოს ამათი პარტიისთვის რაღაც ესე იგი უფრო ესე იგი მეტის გაკეთებაში თქვა იგივე ბორდის წევრობაში ამიტომ რა ვიცი აბა ძალიან ზედმეტად ხომ არ აი ამ კომისიას ვინაც ეს კანდიდატები აერჩია ბევრს ვავალებთ იქნება იმათ შეეცადნენ რომ თავიანთი გოლი შეესრულებინათ მე ამას პრინციპში პირადად არ ჩავთვლი ამ პროცესში მაგრამ ჩემი ოჯახის წევრი ჩემი და იყო ერთ-ერთი არის იყო კომისიის წევრი რომელიც არჩევდა კანდიდატებს და მე მგონი ყველაზე ცუდი რაც მოხდა იყო ის რომ ის კანდიდატები რომელიც შეერჩა იმათგან არ მოხერხდა შემდეგ პარლამენტში უკვე საკმაო წევრებისა დღემდე არ არის არჩეული ხალხი აი ბორდისთვის ხო? მე მგონი საბრაზე გულის გამაცხურებელი საზოგადოებისთვისაც რომ აი რაღაც გამჭვირვარდა დემოკრატიული პროცესი რომელიც ჩაისახა და დაიწყო თქვა აი ახალ მთავრობასთან დაკავშირებთან ახალ პარლამენტიდან წამოვიდა ინიციატივა და საბოლოო ჯამში თქვენ პარლამენტმა გაუკეთა ტორპედირება თავისავე დაწერა კანონ თავისავე დაწერულ პროცესს ხო საბოლოო ჯამში აი ბოლომდე ვერ მიიყვანა და საუბარი რაღაც ახალი კომისიის და ახალი ბორდის წევრების არჩევაზე. აი ეს ხომ არ გამოიწვევს უფრო მეტ გაუწყვებას მოსახლეობისა და თქვა ხალხის მხრიდან, რომ სწორედ თქვა რომ აი არაფერს აზრი არ აქვს, მაინც ბორდს გააკეთებენ როგორც მათაცო თქვა პარლამენტს თიანათან მე საუბარი არ ფუნქციონს ვა უნარჩობაზე და რა აზრი აქვს საერთოდ ახალი კომისიების და ახალი რაღაც კანდიდატების შემოთავაზე. ანუ დაუგროვოთ რა თქმა უნდა. დაუგროვოთ კი. დაიხო საქართველოს სოფლის ტერიტორია ზონებში დაიხო და შეიარჩუნა. შეშმარიტება რომ მიგვიწეს დროს ფულის გარშე ვერ ცხოვრებ, მაგრამ საქართველოს ინტერესი თუ არ დააკნეს ზემო, მე პოლიტიკოსი იქნება და ვერ შედეგები და არც არაფერი. საქართველოს არის პირიქით ისე გიგია. შემდეგ პოლიტიკა უნდა იყოს უბრალოდ მოწოდება, როგორც ეკონომიკა სხვა სპეციალობა აუცილებლად. ასეთი შეიძლება გამოთვლილი იყოს. ასე რომ არაფერი შეიძლება იყოს, მე როგორც ფაზია შედეგებია გარემოზე და ასე რაღაცა. Да, мне нравится, что же вот подарок от Украины сакцию. И вот вот подарок страничка и тогда сказали, что суть ситуации ещё хорошо. Могут, то есть мне не мачни, а вот что ли, парц, потому что из Макрулев сакцию он там как бы Америка сейчас не так много кушает, что сказал доктор. Мне не травмирует просто. Хочу да в Украину, потому что я не хочу там же кушать, да, там. А Украина же дугада, сва тема, диди бодиши. Да, уже там уже, мне Европа рассказывает, да, это же. Шердеги дискуссия и треба Украине. Да. Я там что-то так же, как с ним. Ладно. Минимально. Георгий. Георгий. А, есть что?
იერო ტანაშვილი, კავკასი რუსახლი, ამასთანავე უკვე რესპუბლიკური პარტიის წევრი. პირველი კითხვა გვაქვს ბეთასთან და შეეხება შესაუბრობდი რომ დისკურსებზე საუბრობდი ხო? ხო, დისკურსებზე საუბრობდი შენ და ქართულ-რუსული დისკურსი, რომელსაც პირდაპირ და გადატანით მნიშვნელობით ოკუპირებული აქვს ბევრი სხვა დისკურსები, ეს ყველა ანუ არამხოლოდ ქართულ-რუსული, რამოდენიმე დისკურსი ჩამოყალიბდა და თქვი ეს ახსენი იმით რომ ძალა პოლიტიკური პარტია, რომელიც მონოპოლიის ამ შემთხვევაში თქვა ნაციონალური მოძრაობა კოლოვასტი პარტია, რომელსაც მონოპოლიზირებული აქვს და განკარგავს დასპასებას ამ დისკურსო. აი ახლა რა გვიშვება, ეხლა ხო შეიცვალა რა, არ არის უკვე ამ პარტია ისეთი, რომელიც ამ ყველაფერს განსაზღვრავს და შენ ხო არ გეჩვენება, რომ მე მეჩვენა ყოველ შემთხვევაში, რომ ნაციონალური მოძრაობა ისე მიუხედავად იმისა, რომ თითქოს არც რესურსები აქვს, არც არაფერი და ამას ახლა მე პროფესიულად უფრო კონკრეტულად ვმუშაობ და იგივე ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე და ამას აი მაგალითს მოგიყვან, მაგალითად კანონი, რომელიც იყო ინიცირებული უბრალოდ ცვლილებები აი ოკუპირებულ მეორემოს, ანუ რამდენი ხანი დაიწერა იმის გამო, რომ ნაციონალური მოძრაობა მოახერხა თქვა ამ თემის თამაში და ხშირად რა დისკურს ახვევს იმ ძალას, რომელიც ხელისუფლებაში არის. აი რითი არის ეს განპირობებული? უნიათობით ხელისუფლების თუ აფარვის? აი ეს საინტერესო თემაა ჩემი აზრით და მეორე ხათუნასთან აქვს კითხვა რესპუბლიკურ პარტიასთან დაკავშირებით, ანუ თქვი რომ ახალგაზრდებიო ნაკლებად ხვდებიან, ერთი 50 წელი არის საშუალო ასაკიო და აქ ახალგაზრდები რო თქვი ძირითადად სოციალ-დემოკრატები და რითი არის ეს განპირობებული? გაუშველოთ რესპუბლიკურ პარტიას, რომ გავაახალ, ანუ რითი არის დაკავშირებული ეს საშუალო ასაკიო რესპუბლიკურ პარტიაში და მე მართალი მიუხედავად იმისა, ვიცნობდი ადრეც ახალგაზრდურ პარტიას, თუ აი ქება და ქება სოციალდემო, იმიტომ რომ ყოველთვის ხავთ ამ ინტელექტუალები, განათლებულები, ნაკითხები, რასაც თუ უფროს თაობა რესპუბლიკური პარტიის მართა ინტელექტუალთა კლუბი იყო უფროს თაობაზე, არაფერს არ უთხრობთ, დარზე რო არც კარს ამბობენ. ან საერთოდ რომ უმცროს თაობაზე ინტელექტი და ნუ თუ დავსვათ ამ გუნდს ერთად, ნუ ძალიან გაუჭირდება რესპუბლიკურ პარტიას, მე მგონი. რასთან დაკავშირებული? შენი მოტივაცია. ხოდა რა იდეა? შენი მოტივაცია ის იყო, რომ ალბათ შეხედულებები უფრო ახლოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩანუნა გავაზრიერებ ახალგაზრდულებს. ა დაანაზრიში და ის რომ მოვა. კი ლა. ნუ აი ერთი ორი ჩემი აგიატო. მადლობა, პირველ რიგში მიხარია ნამდვილად, რომ ეს თემა წამოიჭრა და პოლიტიკაზე შევისაუბროთ. ამდენად გამომშალო ნამდვილად, როგორ არ არის მასში ჩემი პარტია დასახელებისა. તો მე არ პრობლემა სხვა და უკეთებია ნამდვილად და მე ეს მაგალითს რომ გავაკეთებს. როგორც საუბრობთ ნაციონალურ მოძრაობაზე, რომელიც პარტია, რომელიც ამბობს მე ამას ნამდვილად განვიცდი, ახალგაზრდა ვარ, მე ახალგაზრდა მაქვს ურთიერთობა, მე პრობლემას ვხედავ და ნუ ტენდენციები არ აქვს. თქვენ მოგესალმებით ამ დებატზე. წარმოადგენთ არალოგ ამ დებატზე, რომელიც ისე მოისარგებლებენ საჯაროდაც ისე ბუდებიან.
მომდენ შეესაბამება თვითონ სამეცნიერო საქმე. ეს თქმა თვითონ ის განჩი დეფინიციან პატრიოტიზმი და განანათლებლობა. მეგავიგე ესე ჩემზეა სამყარო პატრიოტიზმი როგორც ჩემგავიგე როგორც უნივერსალიზმი და განანათლებლობა მოერეს რომელიც უფრო შეიძლება პოლიტიკური კულტურის მომენტი. როდესაც ვაკვირდებით მიმდინარე პროცესს, თუ დაუშვა საქართველოს დამოუკიდებლობიდან დღემდე, ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და შემდეგ ყოფილი დამოუკიდებლობის საერთაშორისო ორგანიზაციის მიმდინარეს ეს მეფიქრობ ალბათ სწორედ იმასთან არის კავშირში საზოგადოება, ეს არის პატრიოტული ანსამბლზე, სწორედ ამ პატრიოტულზე, რომელიც ფაქტიურად მის იდეოლოგია უშუალოდ გარკვეულწილად აბსტრაქტული არისო პატრიოტის რომელიც შეიძლება ამოწოდოს როგორც პროგრამა საჯარომობაზე ჩოგრული მოხალხის და მე მაინტერესებს სხვა ესეთი მონტაჟი მომგვარი რა არის ესეთი რითი უნდა მოხდეს ამ საზოგადოების განვითარება შესაბამისად რომ ჩვენ ვფიქრობთ რომ საზოგადოებას არის ხელისუფლების წყარო ნებრივია ხელისუფლება ვერ იქნება დაცმენდებ ფუნდი წყარო არის სხვა სხვა შესაბამისად რა უნდა მოხდეს ან როგორ უნდა განვითარდეს საზოგადოება შესაბამისად ხელისუფლებაში არჩეული ხალხიც გამოხდოდეს ჩვენს ნებას და აი როგორც კითხვა გაჩნდა თუ შემდეგ ფუნდი წელს მერე ქართულ სამეურნეო რომ იგივე განსაკუთრებით ვთქვა რაღაც უცხოა და ფაქტობრივად მერასაც ვაკვირდები ეს პროცესი უკვე დაწყებული არის და რეალურად ჩვენ თავში შეჭავთ და ვფიქრობ რომ იგივე მოქალაქეთა კავშირის ამორჩეული ნაციონალური მოძრაობის ამჩნევი და ქართულ მოძრაობის საკუთრივ ოცნების ამჩნევი ეს ერთი და იგივე საზოგადოება რომ პრიალებს განსხვავებულ გრუნტზე რაღაც მოჯადოვებულ წრეზე სწორედ იქიდან გამომდინარე მათ არანაირი იდეოლოგია არ ამძრევთ მათ არანაირი შეხედვა არ ამძრევთ სწორედ ისინი გათვლილი არიან ალბათ რაღაც ისე თქვა იმედავესის ხები სწორედ იმ პრობლემებზე რომელიც გულისხმობს სოციალური ასე თქო კეთილდღეობის განვითარებას და აი რაღაც ესეთი არის რა უბრალოდ არ არის ეს პრობლემა უბრალოდ არ არის ანუ თემა ალბათ რომ გითხრათ ეს თემა წამყვანი თემა ასე თუ ისე გახდა კარტი 2013 წლის პროცესი იყო ფორმეის პირველი იქ ამაში მდგომარეობა და აქ კიდე ისინი ამ დაგეთ ხადა ура патриотизм არის შეიძლება ესე გამოიწვიოს ура патриотизм ჩემ შეხედულებით გარკვეულწილად ბიძგსაძლებს საპატრიარქო რაღაც დონეზე მე ჩემ შეხედულებით და შეიძლება საწყობა მარტო მომდა აი რამდენად არის თუნდაც ამ სამოქალაქო განვითარების დონეზე სწორედ საპატრიარქო რამდენად მნიშვნელოვანი არის მე შეხედულებები ბუნებრივი განსხვავებულია აქ ერთი რეგულირება ციკლურებია და ისე ეს ლუკამ მაინტერესა მაგათაც მე რაღაც წარმოგვიდგენია რომდენი ალბათ ეს არის კულტურული ეს მეტასავლე ელიტა შექმნილი რომელიც ახორციელებს დასავლეთ კულტურის დასავლეთ კულტურის სიმულაციას და ამ სტარი მაგალითი იყო ნაციონალური მოძრაობა როდესაც ეს თები ენჯეოს შეიქმნა სამყარო სექტორი წავიდა პარტიაში შექმნა ეგეთი იერარქიული სისტემა სადაც გარკვეულ დაყოფა იყო კულტურულ დონეზე. ამიტომ ის massa რომელიც არ იყო ინტეგრირებული ან სხვა კულტურული იდენტობის იყო. მოხდა ისე რომ პოლიტიკისგან შორს აღმოჩნდა და ძირითადად ინტეგრაციის საშუალება ამასაც აღმოჩნდა მხოლოდ სასულიერო ორგანიზაციებში. და მოხდა ისე რომ პოლიტიკისგან აბსოლუტურად გათიშული აღმოჩნდა ეს massa. და ერთადერთი ესე პოლიტიკური მესიჯი საიდანაც მას შეიძლება გამოიყო თავის სიტყვა ის ხო ეკლესიის მეშვეობით. თქვენ როგორ უყურებთ ამ მოვლენას? ანუ როგორ შეიძლება ეს კულტურული ერთოდებული იერარქიზმი, როდესაც ვესტერნიზებული ელიტა და არავესტერნიზებული საზოგადოება, როგორ შეიძლება ეს სიტუაციაში დემოკრატიის შექმნა? ცნობილია კოლონიალიზმის, პოსტკოლონიალიზმის დროს, როდესაც მესამე სამყაროში მოდის კარსერაფია, ვესტერნიზებული ეს ელიტა, მაგრამ იქ არ იქნება არანაირი დემოკრატიული ელემენტები. არის კიდევ ხო? კი ბატონო.
გამარჯობა იარაძე. ჩემი კითხვა და პატარა კომენტარი გაკავძოთ გაგრძელებანი კითხვის და ჩართულობას ახება, იმიტომ რომ მომხსენებლებმა ისაუბრეს ჩართულობაზე. Da, mai vreau să am fost camici, dar e doar o rasgulis hmot politicul ჩართულობა, și anu ut olept politicul ჩართულობა, auțile vad mokala, kis irda birmana cili obas, kadat spatila bismina bis proces și tu, concret ulad rasmoia, dreptim, dar mai mai ca tot picrobrom, gunda tu ar gunda, tu te olim anu mokala, ke ne bismina risa ham cipasi, mai ins ჩართულია da, mai ins mona cili ar politicis. Anu e zic redact, eu tu pasi uri formi, tam azarat, mișno, banu e mokala, ke drumeriți. Უწოდოთ თუნდაც რაღაცნაირად აპოლიტიკური და არაინტერესებს პოლიტიკა, მაინც ჩართულია, იმიტომ რომ თავისთავად იღებს იმ პოლიტიკას ყველა სფეროში, რაც არსებობს და არ გამოხატავს თავის მოსაზრებას თუნდაც ამასთან დაკავშირებით. ანუ ამ კუთხითაც რომ ვისაუბრეთ ჩართულობაზე, მე მგონი საინტერესო იქნება და თქვენის ნებართვით მეორე საკითხს წამოვწევ კიდე, ეს ხელისუფლების ძალაუფლებაზე იყო საუბარი მახსენებებში და აქაც პატარა კომენტარი მექნება უბრალოდ, რომ ძალიან საბაზისო დონიდან როცა დავიწყებთ ხელისუფლების ძალაუფლებაზე ლაპარაკს, მე ვთვლი რომ კარგი იქნება თუ ამაზე არ ვისაუბრებთ როგორც ხელისუფლების, ანუ ძალაუფლებაზე როგორც ხელისუფლების საკუთრებაზე და ძალაუფლებას შევხედავთ მე უფრო წრიულ პროცესს და ამ შემთხვევაში მიშელ ფუკოს განსაზღვრებას ძალიან ვეთანხმები და არა როგორც ხელისუფლება, რომელმაც დაიპატრონა ძალაუფლება თავის საკუთრებად, იმიტომ რომ იქ ყოველთვის არსებობს მეორე მხარე, რომელიც თავის თავზე წესად თვითონ გარკვეულწილად ძალაუფლებას. Salam, gadoțem de situați mouxenebleps, ertertic, e tu ai o nume de amisus, cu un damus, pe televizor este dacă aș fi, tu nu dau acum de pe ascultare, patul ne raps, nici cu un smina, nici cam uslas, televizor, ce ai în linia es, ce mi-a zis, este un odăz în fața interesului. Odăzul fusă interesul concepția, s-a zis că de prima o țară asta, merită pe rețul, am zis că da, aici un spolo din Tomno Migevo, Republicului Partei Scevri. Nu, am zis canonii moi tot, dar urs, mit hresa, nu, si canonii cu princip și albă, da, s-a zis de vreme, mi-a dat rog, pe că probabil nu ne-au avut mati concepții, mati programe, mi-a spus că tu ești cargi, nu, da, tu ești în televizie, dar ești tu sim și da, ești rămas. Da, chide o ești că am mărtat, la un curs, mă rog, politicul e neutral, lui Adamiani, ასეთი რამე მგონი არ არსებობს საქართველოსში და ეს თითქოს კრიტერიუმი იყო ის, რომ ჩვენ გვინდა ბორდი, სადაც იქნებიან პოლიტიკურად ნეიტრალური ადამიანები და უფრო მეტი ესეც გავიგე აპოლიტიკური ადამიანები, ესეც კითხეს, ეს არის მე მგონი სრული აბსურდი. Და თუ ლაპარაკი მანიპულაციის უბოზე აქ უფრო მეტად ჩანს, იმიტომ რომ თუ გინდა რომ მართლა მოიყვანო რობოტები, რომელთაც არ აქვს თავიანთი პოზიცია და არიან ბორდის წევრები, ეს კიდე უარესია, ვიდრე ადამიანები, რომელთაც შეიძლება ცხრა კაცია და ყველა რაღაც განსხვავებული პოლიტიკური პარტიის ინტერესებს გამოხატავს, ჩემი აზრით ეს უფრო ნორმალურია, ვიდრე თოჯინები ბორდის წევრი. ეს თოჯინები არ იყო და ამიტომ ვერ არის ჩაბერცეთა პოლიტიკური პარლამენტიდან. არის, რა თქმა უნდა, ეს უკვე პარლამენტის ბრალია. პირიქით, ძალიან კარგი სია იყო, 27 ადამიანში მინიმუმ 20 ადამიანი მაინც იყო, მე მგონი ღირსი, რომ ბორდის წევრი გამხდარება. მაგრამ ეს იქნება რა ვიცი, ბევრის ფონდმა, როდესაც ეს საკითხი გაირკვა, მოაგვაროთ ეს საკითხი და მეგონი ძალიან საინტერესო დისკუსია გაიმართება, იმიტომ ის დისკუსია, რომელიც რუსთავებზე იყო, მე მგონი ძალიან ცუდი იყო და ძალიან ზედაპირული და იქნება აქ მაინც გაიმართოს უფრო ნორმალურად. კეთილი, ახლა მე გადაცემ სიტყვებს, გადაცემ სიტყვას მოუხსენებლებს. ეს ნება ბოლოზე დავაცხა. კი ბატონო. ხო, რა შეიძლება თვითონ ბოლოს, ნუ არ ვიცი ახლა, მე სანამ საერთოდ ამ ბოძზე ლაპარაკი დაიწყებოდა, რაც ესეც უნდა დაკომპლექტებულო ასე შემდეგ, რაღაც რამდენიმე მომეცა შესაძლებლობა ტელეთელით, რაღაცა და დაანფიქსირებული შემდგომში ამასთან დაკავშირებით, საერთოდ სხვა მოდელი მიმაჩნია მე პრინციპში უპირატესად ამ თვალსაზრისით და რამდენიმე მთლიანად ამ მოდელს არ ვეთანხმებოდი, მაგრამ ჩვენ ვესმის განსაკუთრებით კომისიის წევრებისგან კრიტიკა პარლამენტარებისა იმ თვალსაზრისით, რომ მათ
politicuri mizanșe ce au am ramon din are, miile scadă, scoate le pe pide, zucat am politicul în mizanșe ce au din lupam, în apirova istrum, o trei adam e în gelea ce au uită, cuti arată, atunci au din rahari comisii, unde șed, despre ne-am dat ce s-a zis, ne-am dat ce s-a zis. Dar uite, s-a avut mian de ușe, gata, scoate le pas, ne-am pismi, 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 ne-am pismi,